ქვეყანა, სადაც ადამიანთა საკმაოდ დიდი რაოდენობა თვეში 80 დოლარად ცხოვრობს. დიახ, ეს საქართველოა. როგორია ყოველდღიურობასთან ბრძოლა 275 ლარითა და ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობით? ახლა გაგიზიარებთ უკიდურესად გაჭირვებული ქალის ისტორიას, რომელსაც ერთადერთი მედად მეზობლები გადარჩა. ხანდაზმული ასაკობრივ პენსიას ბინის ქირაში იხდის, რადგან საცხოვრებელი არ აქვს. ფული არ რჩება წამლების შესაძენად, თან ხარც კომუნალურ გადასახადებზე ხოფნის. საკვები კი ნაცნობებს მიაქვთ. სად არის ამ დროს სახელმწიფო? იმის ნაცვლად, რომ მსგავს მდგომარეობაში მყოფ მოქალაქეს დახმარება აღმოუჩინოს, მას სოციალური დახმარებაც კი მოუხსნეს. მესხეთის ქუჩის 29 ნომერში მდებარე ეს საცხოვრებელი ნათელა ცინცაძემ დაახლოებით 4 წლის წინ იქირავა. პირობები რომ ძიმია თვითონაც იცის, თუმცა წასასვლელი არც არ აქვს. მარტოხელა ქალის ერთადერთი შემოსავალი 275 ლარიანი ასაკობრივი პენსიაა, საიდანაც 200 ლარს ქირაში იხდის. მოხუც განსაკუთრებით მისი შვილის პატიმრობის შემდეგ გაუჭირდა. ბიჭი მუშაობდა და მოქონდა რა ცალი კაპიკი, ახლა დაიჭირეს და იქეთ უნდა მიხედა. მარტოხელა მოხუც კომუნალურების გადახდაც უჭირს, ამის გამო ბუნებრივ აირს თითქმის არ რთავს. იშვიათად იყენებს ელექტროენერგიასაც, რადგან დავალიანება მეზობლის მრიცხველზე იწერება. მე ძლივსადო ფეხები წართმეული მაქვს, კოჭლობით მივდივარ, აგრეთუ დამიძახა ფეთში უდგას და იქ ვთვები, ამას ვერ ვთავ ხშირად, რომ ფული უნდა. სინათლეს უფასოდ მაძლეს. არ გახდიეფო მითხრებით, რომ ბევრს არ ვანთებ რა ვქნა, ახლა ავანთე თქვენს მოსლაზე, თვარა ვერ ვანთებ. სოციალური დახმარება თითქმის 2 წლის წინ შეუწყვიტეს, მიზეზი მისთვის დღემდე გაუგებარია. გვიყობა, რომ ფინანსური დახმარება არაერთხელ ითხოვა, თუმცა სასურველი შედეგი ვერ მიიღო. დახმარება არ მომცეს, რომ შენო ანდრე იქ ვცხოვროდი ანგისაში ბოლოში, ანგისის ბოლოში. იქიდან რომ გადმოდიო, არ მიგვითითენო მერიო, არმაშა მეიტანე განცხადებოდა, ამის გამო ისქნეს ქულები წამართვეს. 55 იყო ისე გავსთუ, 60 აკლდათ რაცხა ცოტა და ხებულობდი დახმარებასაც. 71 წლის ქალს ჯანმრთელობის პრობლემებიც აქვს. უსახსრობის გამო კი მდგომარეობა დღითი დღე უმწვავდება. თანხა საკვებისთვისაც არ ყოფნის, ამიტომ მარტოხელა ქალს მეზობლები ეხმარებიან. გვეცოდება, გვებრალება მეზობლებს, რა ვქნათ? ავად არი, ავად ყოფობა ჩვენ თავზეა. ხანპურ შემოუტანთ, ხანსაჭმა შემოუტანთ, დარაკანაებს ჩამოუგვით. რატომ შეუწყდა მოხუც ფინანსური დახმარება? სოციალური მომსახურების სააგენტოში კითხვაზე პასუხი ვერ მივიღეთ. ხელმძღვანელმა ნოდარ ფუტკარაძემ იმ მიზეზით, რომ 9 აპრილი უქმე დღეა, საჭირო ინფორმაციის გადამოწმებაზე უარი გვითხრა.